რუსთაველი მოკრივეების წარმატება საქალაქთაშორისო ტურნირზე სპორტსმენებმა ვარიანში 2001 და 2002 წლებში დაბადებულ მოკრივებს შორის გამართულ შეჯიბრზე წარმატებით იასპარეზეს. ტურნირში სამი რუსთაველი სპორტსმენი მონაწილეობდა. ლუკა კუბლაშვილმა და თორნიკე სურმავამ 40 და 48 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველი ადგილი, ხოლო ჩანანი ალისანოვმა 38 კილოგრამ წონით კატეგორიაში მეორე ადგილი დაიკავეს. ამჟამად რუსთაველი მოკრივეები თვის ბოლოს ჭიათურაში დაგეგმილი საერთაშორისო ტურნირისთვის ემზადებიან. ორი მოკრივე გახდა ჩემპიონი, ერთმა დაიკავა მეორე ადგილი. ჩემპიონები გახდნენ კუბლაშვილი ლუკა, სურმავა თორნიკე. მესამე მოკრივემ ალისანოვმა ჩანანიმ დაიკავა მეორე ადგილი. შედეგი კარგია. ულოცავთ მათ წარმატებას. 40 კილოგრამ წონით კატეგორიაში დავიკავე პირველი ადგილი. მე მოწინააღმდეგეები იყვნენ ძლიერები და დასაფასებელი ყველა მოწინააღმდეგე. მომავალში შევესწრები რომ დავიკავო პირველი ადგილი და ვასახელო რუსთავი. ორი ბრძოლა ჩავატარე, არ გამჭირებია პირველი ადგილის აღება. ჩემი მოწინააღმდეგეები ჩემზე სუსტები აღმოჩნდნენ.